მოგესალმებით. დღეს კიდევ ერთ საინტერესო მასალას ჩაუღრმავდებით. ეს არის ილია თოფურიას, UFC-ის ჩემპიონის ინტერვიუ ჯო როგანთან. კი ბატონო. ჩვენი ამოცანაა, რომ ამ ვრცელი საუბრიდან თქვენთვის გამოვყოთ ყველაზე ისეთი, საყურადღებო მომენტები. გამარჯობა, მოგესალმებით მეგობრებო, დაგიბრუნდით Geo AI-ის YouTube არხზე, მე ვარ გიორგი და ამ ვიდეოში მე გაჩვენებთ როგორ შევქმნათ ქართული AI პოდკასტი ნებისმიერ თემაზე სრულიად უფასოდ. პოდკასტის წყარო, რის საფუძველზეც დაგენერირდება აუდიო, შეიძლება იყოს ნებისმიერი ტექსტი, დოკუმენტი, წიგნი, პრეზენტაცია, ასევე შეიძლება იყოს ვებსაიტი ან YouTube ვიდეო, როგორც ქართულენოვანი, ისე უცხოურენოვანი. მსგავსი წყაროების საფუძველზე ჩვენ შეგვიძლია დავაგენერიროთ ქართულ ენაზე აუდიო, სადაც გვეყოლება ორი AI პერსონაჟი, მამაკაცი და ქალი, და ისინი ისაუბრებენ და გაარჩევენ ამ წყაროში მითითებულ თემას. გარდა ამისა, თუ ჩვენ დავაგენერირებთ აუდიოს ინგლისურ ენაზე, ამ შემთხვევაში ჩვენ შეგვიძლია გავხდეთ უშუალოდ პოდკასტის მონაწილე, ანუ ჩვენ ვიქნებით სტუმარი და გვეყოლება ორი წამყვანი, მამაკაცი და ქალი და შევძლებთ ვესაუბროთ ამ AI პერსონაჟებს იმ თემაზე, რაც თემაც იქნება მითითებული წყაროში. წიგნები ვახსენე და მინდა გირჩიოთ ერთი ახალი YouTube არხი, წიგნის ჭია, რომელიც არის ჩემი მეგობრის და კოლეგის ლაშას არხი. ამ არხზე, ვისაც წიგნები გიყვარდა ლიტერატურა, შეხვდებით სხვადასხვა კლასიკურ ლიტერატურულ შედევრებს და ბესტსელერებს. საკმაოდ საინტერესო ვიდეოებია, ჩემი რჩევა იქნება, რომ გადახვიდეთ, გამოიწეროთ ეს არხი. ჯერ არის ახალი არხი, სულ 2 ვიდეო დეს, ასე რომ თქვენი მხარდაჭერის იმედი გვაქვს, ლინკს დავტოვებ ვიდეოს აღწერაში. მოკლედ ვფიქრობ, რომ საკმაოდ საინტერესო ვიდეო გელოდებათ, ასე რომ შეგვიძლია დავიწყოთ. პლატფორმა, რომელიც გვაძლევს საშუალებას დავაგენერიროთ პოდკასტი ქართულ ენაზე, არის Notebook-LM. Notebook-LM არის Google-ის პროდუქტი და რო გავშიფროთ სახელწოდება, Notebook-ი ყველამ ვიცით, ალბათ რაც არის, Notebook-ი არის წიგნაკი. რაც შეეხება LM-ს, LM-ი არის language მოდელი, ანუ ენობრივი მოდელი. რა არის ენობრივი მოდელი? ენობრივი მოდელი არის მაგალითად ჩვენთვის ყოველთვის კარგად ცნობილი ChatGPT, Gemini, Grok-ი, Claude-ი. ესენი არის large language მოდელები, ანუ LLM-ს ეძახიან, ხშირად შეიძლება გვსმენია. და ამ შემთხვევაში მოკლედ გვაქვს Notebook-LM-ი. გამომდინარე იქიდან, რომ Notebook-LM-ი არის Google-ის პროდუქტი, LM-ი, ანუ ენობრივი მოდელი, ამ შემთხვევაში გვაქვს Gemini. ეკრანზე ხედავთ Notebook-LM-ის მთავარ გვერდს, რომ შევიდეთ ამ საიტზე, გვჭირდება Notebook-LM-Google-ი. ამ ლინკს ჩავაგდებ ვიდეოს აღწერაში. პირველ რიგში სტანდარტულად გვჭირდება ავტორიზაცია. ამისთვის უნდა დავაჭიროთ ამ შავ დიდ ღილაკს Try Notebook-LM. თუ ჩართული გვაქვს ჩვენი Google-ის აკაუნთი, მაშინ მარტივად მოხდება ავტორიზაცია. უბრალოდ უნდა ავირჩიოთ ჩვენი აკაუნთი, შეიძლება რამდენიმე აკაუნთი გქონდეს ჩართული და ავირჩიოთ სასურველ აკაუნტს და გადავალთ პირდაპირ დაშბორდზე. თუ არ გვაქვს Google-ის აკაუნთი ჩართული, მაშინ როდესაც დავაჭერთ ამ ღილაკს, უნდა შევიყვანოთ ჩვენი იმეილი და შემდეგ პაროლი და ამის შემდეგ მოხდება უკვე ავტორიზაცია. მოკლედ დავაჭიროთ ამ შავ დიდ ღილაკს. ამის შემდეგ აღმოჩნდებით ამ გვერდზე, სადაც ესე იგი გვაქვს რამდენიმე მაგალითი Notebook-ის და გვაქვს ერთი დიდი ღილაკი, რომლის საშუალებითაც შევქმნით უკვე ჩვენს Notebook-ს. მოკლედ დავაჭიროთ ამ ღილაკს Create New Notebook და როგორც ხედავთ, გადავედით დაშბორდზე და გამოვიდა ფანჯარა. მოკლედ აღწეროთ ახლა აქ რა ხდება. ესე იგი, აქ შეგვიძლია ავტვირთოთ ჩვენთვის სასურველი ფაილი. ეს ფაილები შეიძლება იყოს PDF-ი, შეიძლება იყოს ტექსტი, Markdown-ი. Markdown-ი, ვინც არიცით, არის ესე იგი ტექსტური ფაილი, რომელიც იყენებს მარტივ სინტაქსს ტექსტის ფორმატირებისთვის. აი მაგალითად, შეიძლება გადმოგვიწერია რაღაც და იქ ყოფილა readme file. აი readme ფაილები იყენებს Markdown-ს, ანუ ამ სინტაქსს ტექსტის ფორმატირებისთვის. ფაილები, რომელსაც აქვს MD გაფართოება, არის Markdown ფაილები, მოკლედ. ასევე შეგვიძლია ავტვირთოთ აუდიო, ეს შეიძლება იყოს საუბარი, მუსიკა, სიმღერა და ასე შემდეგ. ქვემოთ გვაქვს ესე იგი Google Docs-ი, ანუ Google-ის დოკუმენტი, შეგვიძლია ავტვირთოთ, ან დაულინკოთ. ასევე გვაქვს Google Slides, ანუ პრეზენტაცია. შემდეგ გვაქვს ლინკები, გვაქვს ვებსაიტი და YouTube ვიდეოს ლინკი და გვაქვს copy text, ანუ დაკოპირებული ტექსტი. შეგვიძლია ნებისმიერი ტექსტი დავაკოპიროთ და ჩავაგდოთ. ეს წყაროები ფაქტიურად მუშაობს ერთნაირად, ასე რომ არ ვიმეოროთ ერთ და იგივე და ყველა სათითაოდ არ გავაკეთოთ. ამ შემთხვევაში ამ ვიდეოში მე გაჩვენებთ, როგორ დავაგენერიროთ აუდიო ტექსტის საფუძველზე, რაც ჩემი აზრით ყველაზე უფრო ხშირად შეიძლება გამოვიყენოთ და ასევე გაჩვენებთ, როგორ დავაგენერიროთ აუდიო YouTube ვიდეოს საშუალებით. როგორც გითხარით, შეგვიძლია გამოვიყენოთ ქართული YouTube ვიდეო ან უცხოურ ენოვანი YouTube ვიდეო. ამას არ აქვს მნიშვნელობა. მოკლედ ამ ორ შემთხვევას გაჩვენებთ. კარგი, მოკლედ, შეგვიძლია ავტვირთოთ ფაილი, თუმცა სანამ ფაილს ავტვირთოთ, მანამდე მინდა, ესე იგი, ერთ რამეზე გავამახვილო ყურადღება, ეს ფანჯარა დროებით დავხუროთ. როგორც ხედავთ, დაშბორდი შედგება 3 ძირითადი ნაწილისგან, ამაზე ცოტა ხანში ვისაუბრებ. პირველი რაც უნდა გავაკეთოთ, უნდა ავირჩიოთ ქართული ენა. ამისთვის ჩვენ უნდა გადავიდეთ setting-ებში და ავირჩიოთ output language-ი.
აქ გვაქვს ჩამონათვალი სხვადასხვა ენების და როგორც თქვით, გვჭირდება ქართული ენა. ავირჩიოთ ქართული ენა და შევინახოთ. და შემდეგ უკვე შეგვიძლია ავტვირთოთ ჩვენი ფაილი, ანუ წყარო. ამ შემთხვევაში გამოვიყენებ, ესე იგი PDF files, რომელიც შევაქმნევინე ChatGPT-ის აგენტს. ვინც არ ვიცით რა არის აგენტი და აგენტური AI, ამის შესახებ ვაპირებ მომავალში ვიდეოებს და ამაზე დეტალურად მერე ვისაუბროთ მომავალში. ამ შემთხვევაში უბრალოდ შეგვიძლია ჩავთვალოთ, რომ ეს დოკუმენტი შექმნა ChatGPT-მა. შედგება 12 გვერდისგან და აქ საუბარი არის ხელოვნური ინტელექტის უპირატესობებზე და საფრთხეებზე მომავალი 10 წლის განმავლობაში. სიმართლე რომ გითხრათ, ეხლა ეს სიტყვასიტყვით არ წამიკითხავს ეს დოკუმენტი, უბრალოდ რამდენჯერმე გავხსენი, გადავხედე და მოდი ერთად ვნახოთ, რას დააგენერირებს ამ დოკუმენტის საფუძველზე AI. მოკლედ, შეგვიძლია ჩავაგდოთ ეს დოკუმენტი პირდაპირ. როგორც ხედავთ, აიტვირთა ჩვენი დოკუმენტი მარცხენა მხარეს, ხედავთ ჩვენს PDF დოკუმენტს. აქ შეგვიძლია დავამატოთ სხვა წყაროები, ან მოვიძიოთ სხვა წყაროები, შეგვიძლია გაუწეროთ აქ შესაბამისი ინსტრუქცია და მოვიძიოთ სხვა წყაროები. შუაში გვაქვს, ესე იგი, სათაური ჩვენი დოკუმენტის, ხელოვნური ინტელექტი, უპირატესობები და საფრთხეები და პატარა რეზიუმე, სადაც, ესე იგი, საუბარია იმაზე თუ რას მოიცავს ეს დოკუმენტი. მარჯვენა მხარეს, როგორც ხედავთ, გვაქვს, ესე იგი, deep dive conversation, რაც ნიშნავს სიღრმისეულ საუბარს და ორი წამყვანი. ქვემოთ მითითებულია, რომ გვეყოლება ორი წამყვანი. ესე იგი, სანამ დავაგენერირებთ, მანამდე დავაჭიროთ customize, აქ შეგვიძლია გავუწეროთ ინსტრუქცია. ამ შემთხვევაში გავუწერ მარტივ ინსტრუქციას, უბრალოდ ვეტყვი, რომ აუდიოს დაგენერირება მოახდინოს ქართულ ენაზე. მეტი არაფერი არ ვჭირდება აქ მოკლედ. შეგვიძლია მიცეთ generates და დაიწყებს აუდიოს გენერაციას. ესე იგი, მე და ვიდეოს დასაწყისში თქვი, რომ უფასოდ შეგვიძლია დაგენერირება. ეს სიმართლეა, ანუ ერთი დღის განმავლობაში შეგვიძლია 3 აუდიოს დაგენერირება უფასოდ, არა pro account-ით, მაგრამ თუ გვექნება, თუ ჩავთავთ pro account-ს, შეგახსენებთ, რომ ერთი თვე უფასოდ შეგიძლიათ გამოიყენოთ pro account-ის, ერთი თვიანი სასტელი პერიოდი აქვს. ამ შემთხვევაში ეს შეზღუდვა აღარ გვექნება. თუმცა ერთ დღეში 3 აუდიოს დაგენერირება ნამდვილად არ არის ცუდი. როგორც ხედავთ, რამდენიმე წუთი არის დასაგენერირებლად საჭირო, არ აქვს მნიშვნელობა ვიყენებთ უფასოდ უფასიან ვერსიას, ორივე შემთხვევაში გვჭირდება რამდენიმე წუთი, ანუ საათობით ლოდინი არ გვჭირდება, რამდენიმე წუთში დააგენერირებს აუდიოს. აქ წეგან დამოვიწყდა, ანუ ესე იგი, აქ გვაქვს ჩატის ფუნქცია, შეგვიძლია ვესაუბროთ AI-ის ამ თემასთან დაკავშირებით, ანუ რა დოკუმენტის აუტვირთეთ, ამ თემის გარშემო შეგვიძლია კითხვები დავუსვათ და ის გვიპასუხებს ამ დოკუმენტიდან გამომდინარე. ანუ აქ თვითონვე გთავაზობთ რაღაც კითხვებს, აი როგორც ხედავთ, რა ძირითადი უპირატესობები და რისკები ახლავს ხელოვნურ ინტელექტს მომდევნო ათწლეულში, ანუ პირდაპირ ჩვენ თემაზე გვაძლევს კითხვას, შეგვიძლია ეს კითხვები გამოვიყენოთ, შეგვიძლია ჩვენი კითხვები დავუსვათ და მოკლედ ამ თემის გარშემო ვესაუბროთ. აქ რამე განსაკუთრებული არ არის, ანუ ჩვეულებრივ შეგვიძლია ისედაც ვესაუბროთ Gemini-ის და ChatGPT-ის ნებისმიერ თემაზე, ასე რომ ამაზე მოკლედ დროს აღარ დავკარგავ. კარგი, მოკლედ დავალოდოთ აუდიოს გენერაციას და ერთად ნახოთ რა შედეგს მოგცემს. მოკლედ დაგენერირდა ჩვენი აუდიო და მოდი ერთად მოვისმინოთ. მოგესალმებით. დღეს ჩვენ ვუღრმავდებით ხელოვნური ინტელექტის, ანუ AI-ის მომდევნო 10 წელს. ჩვენს ხელთ არსებული მასალები, ესე იგი სიღრმისეულად ანალიზებს მოსალოდნელ სიკეთეებს, საფრთხეებს და იმასაც თუ როგორ ცდილობს მსოფლიო ამ ყველაფრის რეგულირებას. ჩვენი მიზანია, რომ გაგარკვიოთ ამ ნამდვილად რთული თემის ძირითად ასპექტებში და დაგანახოთ, როგორ შეიძლება ეს ყველაფერი, ხო იცით, თქვენს ცხოვრებაზე აისახოს. დიახ, და ეს ძალიან სწრაფად ცვალებადი სფეროა. ფაქტობრივად, მთავარი გამოწვევა დღეს ხო, მოკლედ, როგორც ხედავთ, როგორც თქვი, ორი AI პერსონაჟი ყავს, ქალი და მამაკაცი. ეხლა სპეციალურად დაველოდე, სანამ მამაკაცი შემოვიდოდა საუბარში. ხო, რა შეიძლება ითქვას? მოკლედ, ჯამში დააგენერირა 7 წუთის ხანგრძლივობის აუდიო. ეხლა აქ თლიანად აღარ მოგასმენინებთ თლიან აუდიოს. ესე იგი, როგორც თქვით, ყავს ორი AI წამყვანი, მამაკაცი და ქალი და, თავიდანვე საუბრობენ თემის გარშემო. ესე იგი, თავიდანვე დაიწყეს საუბარი ხელოვნური ინტელექტის უპირატესობებზე და საფრთხეებზე მომავალი 10 წლის განმავლობაში. ანუ თემას არ ცდებია. რაც შეეხება საუბარს, მესმის რომ რაღაც გარკვეული აქცენტით საუბრობენ, თლად გამართული ქართულით ვერ საუბრობენ, მაგრამ ეს დიდი პრობლემა არ არის. ისეთი აქცენტით და ისეთი შეცდომებით არ საუბრობენ, რომ ან აზრი ვერ გამოვიტანოთ, ან რაღაცა ძალიან შევწუხდეთ, მოკლედ ეს ყველაზე ნაკლები პრობლემაა. დღეს თუ აქცენტით საუბრობენ, ხვალ დარწმუნებული ვარ, ეს აქცენტით აღარ ექნება და გამართული სუფთა ქართულით საუბრობენ. აი როგორც ინგლისურად საუბრობენ დღეს, ხვალზე აუცილებლად ქართულადაც ესე გამართულად ისაუბრებენ.
და ნუ ხო აი სახელებს და სახელწოდებებს ხანდახან ვერ კითხულობენ ზუსტად, ანუ შეიძლება შეცდომები დაუშვან, ან შეიძლება მარცვლები ჩაყლაპონ სიტყვებში. მოკლედ პატარა-პატარა შეცდომები შეიძლება დაუშვან, მაგრამ არა ისეთი, რომ აი ვერ მოусმინოთ და ძალიან შევწუხდეთ. კარგი, მოდი კიდე გადავხედოთ, გადავახვიოთ და მოусმინოთ. გამოწვევა. გასაგებია, თუმცა, თუ ამ პრობლემების მოგვარება მოხერხდა, წყაროებიც ამ გლობალური ეკონომიკისთვის დაახლოებით 13 ტრილიონი დოლარის დამატებაზე. ეფექტურობის ზრდა აშკარაა. გარემოს დაცვის კუთხითაც AI ეხმარება ეს ხომ ესკალაციის და პასუხისმგებლობის უდიდესი ეს აუდიო შეგვიძლია გადმოწეროთ. აქედან შეგვიძლია გადმოწეროთ, ჩამოვყრითოთ ეს აუდიო, ასევე შეგვიძლია შევცვალოთ საუბრის ტემპი, შეგვიძლია შევანელოთ, ან შეგვიძლია ავაჩქაროთ. შემდეგი ფუნქცია, რაც მინდა გაჩვენოთ, არის mind map-ი. მოდი დავაგენერიროთ mind map-ი და ძალიან მარტივად მიხვდებით, მოკლედ რაზე მაქვს საუბარი. როგორც ხედავთ, დაგენერირდა mind map-ი და მოდი ერთად გავხსნათ. ხო, მოკლედ mind map-ი არის, ესე იგი, ვიზუალური დიაგრამა, სადაც ჩვენი თემა, ჩვენი დოკუმენტი არის ჩაშლილი რამდენიმე პატარა ნაწილად. ამ შემთხვევაში გვაქვს უპირატესობები, საფრთხეები და ხელოვნური ინტელექტის რეგულირება და მმართველობა. თუ ამ პატარა, ესე იგი, პოინტები დავარქოთ, ამ პოინტების გვერდით ხედავთ აი ამ პატარა ისრებს, ესე იგი ეს ნიშნავს იმას, რომ ეს პირველი თემა, უპირატესობები კიდევ შეგვიძლია ჩავშალოთ რამდენიმე თემად. ანუ ამას თუ დავაჭერთ, აქ გამოჩნდება 5 პატარა პოინტი, გვაქვს ესე იგი გაუმჯობესებული ჯანდაცვა, ავტომატიზაცია, ჭკვიანი ქალაქები და ასე შემდეგ. ესენით შეგვიძლია ჩავშალოთ. აი როგორც ხედავთ, კიდევ ჩაიშალა 6 პატარა ნაწილად. აქ როგორც ხედავთ, აღარ გვაქვს ეს ისრები შესაბამისად, ანუ ამის ჩაშლა აღარ მოხდა, იმიტომ რომ ნუ პატარა დოკუმენტი იყო, რეალურად 12 გვერდიანი დოკუმენტი ქონდა. ხო, ეხლა თუ დავაჭერთ აქედან მაგალითად რომელიმეს ვირტუალური ჯანდაცვის ასისტენტები. დავაჭიროთ ამას, გაიხსნება ჩატი, სადაც ჩატში დაგენერირდება ჩვენი დოკუმენტის საფუძველზე პატარა რეზიუმე. ანუ რა თემაც ავირჩიეთ, ესე იგი ჯანდაცვის ასისტენტები, ამ თემასთან დაკავშირებით, ესე იგი ხელოვნური ინტელექტი მოგცემს პატარა ანალიზს, რეზიუმეს. აქ ხედავთ ციფრებს, პირველი, მეორე, ესე იგი თუ დავაჭერთ ამ ციფრს, გაიხსნება ჩვენი დოკუმენტი, სადაც ხედავთ, ესე იგი მონიშნულ ნაწილს, აი ამ მონიშნული ნაწილიდან არის დაგენერირებული აი ეს ორი წინადადება. ესე იგი, აუდიო ხო დავაგენერირეთ, ანუ პოდკასტი, სადაც ორი წამყვანი საუბრობს ჩვენი თემის გარშემო. მერე დავაგენერირეთ mind map-ი, რომელიც გვაძლევს საშუალებას, რომ ეს ჩვენი დოკუმენტი ჩავშალოთ რამდენიმე თემა და ამ თემებიდან ავირჩიოთ კონკრეტული და ამის შესახებ კიდევ დავაგენერირებინოთ, ესე იგი AI-ის ანალიზი და რეზიუმე. ანუ რამდენის საშუალებას გვაძლევს ეს AI ხელსაწყო, რამ ხელა პოტენციალი აქვს, ალბათ ხვდებით. ამ შემთხვევაში ქონდა 12 გვერდიანი დოკუმენტი, მაგრამ რომ წარმოვიდგინოთ, მაგალითად გვაქვს 100 გვერდიანი, 200 გვერდიანი დოკუმენტი და ამ დოკუმენტიდან გვინდა რაღაც კონკრეტული ნაწილი, საიდანაც გვინდა რაღაც ინფორმაციის ამოღება. ანუ ეს რო არ ვიკითხოთ თავიდან მომდე, ამის დრო შეიძლება საერთოდ არ გქონდეს, შეგვიძლია მარტივად ჩავაგდოთ ეს დოკუმენტი, ჯერ ანუ დაგენერირდება პატარა ხანგრძლივობის აუდიო, ეხლა 7 წუთი ამ შემთხვევაში 7 წუთი არაა ისეთ დრო, რომ რაღაცა დაგვენანოს, მოკლედ შეიძლება დაგენერირდეს 10 წუთიანი, 15 წუთიანი აუდიო და ამ აუდიომ უხეშად თქვა აზზე მოგვიყვანოს რა ხდება ამ დოკუმენტში და მე როცა გავიგებთ რა ხდება ამ დოკუმენტში, მე უკვე შეგვიძლია დავაგენერიროთ mind map-ი, საიდანაც ავირჩიოთ კონკრეტულ თემას ამ დიდი დოკუმენტიდან და იმ თემის გარშემო დავაგენერირებინეთ ანალიზს, შინაარს, რეზიუმეს. მოკლედ ძალიან მაგარი ხელსაწყოა. აი ძალიან პროდუქტიულად შეუძლია ადამიანს გამოიყენოს და დაზოგოს ძალიან დიდი დრო. სანამ შემდეგ თემაზე გადავიდოდეთ, მინდა გაჩვენოთ ერთი პატარა დამატებითი ფუნქციაც. ესე იგი, ჩვენს დოკუმენტზე შეგვიძლია დავაგენერიროთ მოკლე შინაარსი, ანუ აი ეს ამ ფუნქციაზე ვსაუბრობ, briefing doc. briefing doc არის, ესე იგი, მოკლე დოკუმენტი, briefing-ი პრინციპში ყველამ ვიცით, ხო, briefing-ები ხშირად იმართება და ვიცით რას ნიშნავს. ანუ მოკლე რეზიუმე, მოკლე შინაარსი ჩვენი დოკუმენტის რა. აი მაგათ თუ გვაქვს 100 გვერდიანი დოკუმენტი და გვაინტერესებს რაზე არის ეს დოკუმენტი, რო არ ვაგენერიროთ აუდიოები და მოკლედ mind map-ები, შეგვიძლია უბრალოდ მოკლე შინაარსი სწრაფად დავაგენერიროთ. დავაგენერიროთ briefing doc-ი და ვნახოთ რას მოგცემს. დაგენერირდა ჩვენი briefing დოკუმენტი და მოდი ვნახოთ რა გვაქვს. ესე იგი, როგორც ხედავთ, აქ გვაქვს მოკლე შინაარსი ჩვენი დოკუმენტის, გვაქვს აქ ძირითადი თემები და იდეები. ჩაშლილია რამდენიმე ნაწილად და ბოლოში გვაქვს დასკვნა.
მოკლედ ამ ბრიფინგ დოკუმენტის შემთხვევაში ძალიან სწრაფად შეგვიძლია გავერკვეთ რაზე არის საუბარი დოკუმენტში. არ აქვს მნიშვნელობა რა მხოლოდ დოკუმენტი იქნება ეს. მოდი გადავიდეთ შემდეგ თემაზე. როგორც ვიდეოს დასაწყისში თქვი, ჩვენ შეგვიძლია დავაგენერიროთ ქართულ ენაზე პოდკასტი ნებისმიერი YouTube ვიდეოს შესახებ. ანუ შეიძლება ადამიანმა არ იცოდეს ინგლისური და აინტერესებდეს რომელიმე კონკრეტულ YouTube ვიდეოში, რომელიც არის უცხოენოვანი, შეიძლება ინგლისურენოვანი, შეიძლება სხვა ენაზე იყოს ეს ვიდეო, აინტერესებდეს რა ხდება, რაზე არის საუბარი ამ ვიდეოში. Notebook ელემი ამ შემთხვევაში არის შესანიშნავი ხელსაწყო, რომ გავიგოთ რაზე არის საუბარი კონკრეტულ YouTube ვიდეოზე. შევქმნათ ახალი notebook-ი, დავაჭიროთ ამ ღილაკს და ავირჩიოთ YouTube ვიდეო. ამ შემთხვევაში შევარჩიე ერთ-ერთი ყველაზე ცნობილი პოდკასტერის ჯო როგანის პოდკასტის ერთ-ერთი ეპიზოდი, როგორც ბევრმა თქვენგან მოუკვე იცის, ესე იგი სულ ცოტა ხნის წინ ჯო როგანს სტუმრად ყავდა ქართველი მებრძოლი ილია თოფურია და მოდი ეს პოდკასტი, ეს ეპიზოდი ავირჩიოთ და ამ ეპიზოდის შესახებ დავაგენერირებინოთ ქართულ ენაზე აუდიო. თვითონ პოდკასტის ეპიზოდს არ გამოვაჩენ ვიდეოში, იმიტომ რომ შეიძლება ამის გამო დაგვიბლოკოს ეს ვიდეო YouTube-მა, უბრალოდ პირდაპირ ჩავაგდებ ამ ეპიზოდის ლინკს. როგორც ხედავთ, ესე იგი ჩავაგდე პოდკასტის ლინკი ამ ველში და მოდი დავაჭიროთ inserts. როგორც ხედავთ, ჩაიტვირთა ვიდეო, აქ მარცხენა მხარეს ხედავთ ჯო როგანის პოდკასტის ეპიზოდს ილია თოფურიასთან. აქ შუაში გვაქვს ესე იგი სათაური, ხო აქ შეცდომი წერია თოფურიას ნაცვლად, მაგრამ არ აუშავს და გვაქვს ესე იგი პატარა რეზიუმე ამ ვიდეოსთან დაკავშირებით. ანუ ზუსტად იგივე, რაც ჰქონდა PDF დოკუმენტის შემთხვევაში, უბრალოდ ეხლა ჩვენ წყაროთ მიუთითეთ YouTube-ის ვიდეო. მოდი დავაგენერიროთ აუდიო. პირველი, როგორც გვახსოვს, გჭირდება პრომპტის გაწერა. ანუ ამ შემთხვევაში იგივეს გავუწერ, ესე იგი აუდიოს დაგენერირება, მოახდინე ქართულ ენაზე. მივცე generate და დავაგენერიროთ აუდიო. დაგენერირდა ჩვენი აუდიო და მოდი ერთად მოვისმინოთ. მოგესალმებით. დღეს კიდევ ერთ საინტერესო მასალას ჩაუღრმავდებით. თქვენს მიერ მოწოდებულს ეს არის ილია თოფურიას UFC-ის ჩემპიონის ინტერვიუ ჯო როგანთან. კი ბატონო. წყარო ნამდვილად მდიდარია, ბევრი დეტალია მის კარიერაზე, მის ხედვებზე, აი სამომავლო გეგმებზეც კი. ხო და ჩვენი ამოცანაა, რომ აი ამ ვრცელი საუბრიდან თქვენთვის გამოვყოთ ყველაზე ისეთი, რა ვიცი, საყურადღებო მომენტები. მაგალითად 7 ფუნტიან დივიზიონში ასვლა. ავტომატურად ზედა დივიზიონში გადაიყვანონო. აშკარად პირადი მწარე გამოცდილებიდან მოდის ეს. ხო, ალბათ ამეთანხმებით, რომ აი ძალიან მაგარ ხელსაწყოსთან გვაქვს საქმე. ეხლა ილია თოფურიას პოდკასტს თავი დავანებოთ, შეიძლება ჯო როგანის რომელიმე სხვა პოდკასტი ან ზოგადად სხვა პოდკასტი გვაინტერესებს, პოდკასტები საკმაოდ ხანგრძლივია, ამ შემთხვევაში ხა 2 საათნახევარი არის ეს პოდკასტი და ანუ შეიძლება სხვა პოდკასტი გვაინტერესებდეს და ანუ ამდენი დრო არ გქონდეს და უბრალოდ ჯერ ის გავარკვიოთ რაზე არის ამ პოდკასტში საუბარი და ამის შემდეგ თუ გაგვიშტება სული შეგვიძლია უყუროთ ამ პოდკასტს. ან შეიძლება ნებისმიერი წიგნის წაკითხვა გვინდოდეს და არ ვიცოდეთ ამ წიგნში რა ხდება და ეს თლიანი წიგნი აუტვირთოთ ამ ხელსაწყოს, გავიგოთ ამ წიგნის შესახებ რა ხდება და ამის შემდეგ ან გაგვიშტება სრული წაკითხვის, ან არ გაგვიშტება სრული წაკითხვის. როგორც დოკუმენტის შემთხვევაში, YouTube ვიდეოს შემთხვევაში შეგვიძლია დავაგენერიროთ mind map-ი, იგივენაირად, ესე იგი ამ ვიდეოს შესახებ გავიკეთებს ვიზუალურ დიაგრამას, ჩაშლის ამ ვიდეოს შინაარს სხვადასხვა თემების მიხედვით და ზუსტად იგივენაირად შეგვიძლია მოკლედ ეს ფუნქცია გამოიყენოთ ამ შემთხვევაშიც. კარგი, ეხლა გადავიდეთ საკმაოდ საინტერესო ნაწილზე. ვიდეოს დასაწყისში ვთქვი, რომ თუ ჩვენ პოდკასტს, ანუ აუდიოს დავაგენერირებთ ინგლისურ ენაზე, ამ შემთხვევაში ჩვენ გვექნება საშუალება უშუალოდ ჩვენ თვითონ ჩავერთოთ პოდკასტში და მივიღოთ მონაწილეობა. ანუ ვესაუბროთ AI წამყვანებს. მოდი შევქმნათ ახალი notebook-ი, დავაჭიროთ ამ ღილაკს. სანამ ესე იგი ავტვირთავთ წყაროს, პირველ რიგში მინდა შევცვალო ენა. ამ შემთხვევაში ქართულ ენაზე გვაქვს დაყენებული და მოდი შევცვალოთ დავაყენოთ ინგლისურ ენაზე. შემდეგ უნდა ავტვირთოთ ფაილი. ამ შემთხვევაში ისევ გამოვიყენებ ჩვენს PDF დოკუმენტს, რომელიც პირველ შემთხვევაში გამოვიყენე, ჩავაგდებ ამ დოკუმენტს. დოკუმენტი ჩაიტვირთა და ამის შემდეგ გვჭირდება customize, აქ გავუწერ prompts. როგორც ხედავთ, ინგლისური ენის შემთხვევაში გვაქვს აქ დამატებითი ფუნქციები, ანუ შეგვიძლია ავირჩიოთ მოკლე ვიდეო, შეგვიძლია ავირჩიოთ ხანგრძლივი ვიდეო, არა ბოდიში აუდიო, შეგვიძლია ავირჩიოთ ხანგრძლივი აუდიო, ან შეგვიძლია დავტოვოთ ავტომატურზე და ავტომატურად დააგენერირებს საჭირო ხანგრძლივობის აუდიოს. ამ შემთხვევაში გავუწერ ინგლისურ ენაზე prompts, ანუ ინსტრუქციას და გავუწერ მარტივ ინსტრუქციას, აქ არ დავიწყებ რაღაც მოთხრობების წერას. Generate audio in English.
და დავაგენერიოთ აუდიო. დაგენერირდა ჩვენი აუდიო, როგორც ხედავთ ამ შემთხვევაში საკმაოდ ხანგრძლივია აუდიო 23 წუთის ხანგრძლივობის აუდიო დააგენერირა. მოდი მოვისმინოთ. Welcome to the deep dive. We're here to sift through the noise, grab the key insights from loads of sources, and get you well informed quickly. Artificial intelligence. Yeah, it's really not just sci-fi anymore, is it? ხო. ეხლა როგორ უნდა ჩავერთოთ ამ პოდკასტში? აუდიოს ქვემოთ, როგორც ხედავთ, გვაქვს ღილაკი interactive mode, რომელიც ამ ეტაპზე არის beta ვერსია, ანუ ეს ფუნქცია ახალი დამატებულია. დავაჭიროთ ამ ღილაკს. ამ შემთხვევაში ყურადღება მივაქციოთ ქვედა მხარეს, სადაც გვაქვს რამდენიმე ღილაკი, გვაქვს play audio-ს ღილაკი და გვერდით გვაქვს, ესე იგი, join ღილაკი. ამ შემთხვევაში join ღილაკი არის გათიშული, თუმცა როგორც კი მივცემთ, ესე იგი, როგორც კი დავაჭერთ play audio-ს, ამ შემთხვევაში უკვე ამის შემდეგ უკვე გვექნება საშუალება შეუერთდეთ პოდკასტს. მოდი დავაჭიროთ play audio-ს. Welcome to the deep dive. We're here to sift through the noise, grab როგორც ხედავთ, როგორც კი გაეშვა აუდიო, join ღილაკი გაფერად და რაც იმას ნიშნავდა, რომ ანუ შეგვიძლია უკვე ჩავერთოთ პოდკასტში. მოდი ჩავერთოთ პოდკასტში და ვნახოთ რა მოხდება. the key insights from loads of sources and get you well informed quickly. Today we're diving. Oh, hey, I think our listeners got something to say. Hey guys, I'm George. Thanks so much for having me on this podcast. I hope we'll have an interesting conversation. Hey George, welcome. We're so glad you're here. Absolutely, George. Thanks for joining us for this deep dive. We're really looking forward to having you chime in with any questions. მოგლეთ მეგობრებო, როგორც ხედავთ, საკმაოდ ბუნებრივად მოხდა ჩემი ჩართვა პოდკასტში. მე რაც თქვი, ის გაიგეს და ორივე წამყვანი, მამაკაცი და ქალიც ამყვა ბუნებრივად საუბარში. მოგლეთ კიდევ ერთხელ განმეორდები, რომ საქმე გვაქვს ძალიან მაგარ ხელსაწყოსთან და აი ძალიან პროდუქტიულად შეგიძლიათ გამოიყენოთ notebook Elemi. ბოლო პერიოდში, განსაკუთრებით ბოლო 1 წლის განმავლობაში, როგორც ვიცით, AI საკმაოდ სწრაფი ტემპებით ვითარდება. ამ სწრაფ განვითარებას ახლავს ხოლმე ცოტა გადამეტებული hype. ანუ რაღაც ახალი მოდელი გამოვა, რაღაც ხელსაწყოს ახალი მოდელი გამოვა და ხედავთ სათაურებს ვიდეოებზე და სტატიებზე, რომ აი ეს არის შოკის მონგრელი, რაღაც რევოლუცია, ჩვენი ცხოვრება დღეიდან იქნება სხვანაირი და მოკლედ ხანდახან და ხშირ შემთხვევაში არის ხოლმე გადაჭარბებული და გადამეტებული hype. მე ჩემს პრაქტიკაში სულ რამდენიმე შემთხვევა იყო, როცა მე თვითონაც ვიყავი გაკვირვებული და ვთქვი, რომ ვა, ეს რა მაგარი რაღაც არის რა. პირველი შემთხვევა იყო, ეხა დეველოპერები და პროგრამისტები გამიგებენ, ანუ როდესაც ედიტორში ჩააშენეს AI, ანუ ედიტორი არის სადაც წერთ კოდს, ედიტორში რო ჩააშენეს AI და შემდეგ AI აგენტი, რომელიც პირდაპირ თვითონ წერს უკვე კოდს, ანუ შენ ინსტრუქციას აძლევ და თვითონ წერს კოდს, ფაილებსაც თვითონ ცვლის. ამ დროს თქვი, რომ ვა, მეთქი ეს რა მაგარი რაღაც არის. მერე იყო ვიდეო გენერაციები, როცა შეგვეძლო ანიმაციების გაკეთება, აი Pixar-ის და Disney-ის სტილის ანიმაციების გაკეთება. მერე იყო Veo 3, რომელიც საკმაოდ რეალისტურ ვიდეოებს აკეთებს. მსგავსი რეაქცია მქონდა notebook Elemi-ზეც. ამ ხელსაწყოზე რაც დღეს გაჩვენეთ. ანუ განსაკუთრებით ბოლო აპდეიტის შემდეგ. ის ფუნქციები რა ფუნქციებიც ამ ვიდეოში გაჩვენეთ, ეს რო პირველად გავტესტე, ამაზეც notebook Elemi-ზეც თქვი, რომ ვა, მეთქი ეს რა მაგარი რაღაც არის და მართლა ძალიან მაგარი და ძალიან, ესე იგი, პროდუქტიული ხელსაწყოა მოგდა. დაახლოებით იგივე რეაქცია მქონდა Google-ის ერთ-ერთ პროდუქტზე, რომელსაც დიდი ალბათობით შემდეგ ვიდეოში გაჩვენებთ. დაგასპოილერებთ, ანუ საუბარი მას Google AI Studio-ზე, შემდეგ ვიდეო მიეძღვნება Google AI Studio-ს და შემდეგ ვიდეოც ფიქრობ ძალიან საინტერესო იქნება. კარგი, მოგლეთ, დღეისათვის სულ ეს იყო, იმედია საინტერესო და სასარგებლო ვიდეო გამოვიდა და იმედია პროდუქტიულად გამოიყენებთ notebook Elemi-ს. ვინც გამოიყენებთ, დარწმუნებული ვარო, პროდუქტიულად გამოიყენებთ. თუ მოგეწონათ ვიდეო, ჩემი თხოვნა იქნება, რომ დაალაიქოთ, გამოიწერეთ არხი, ასევე დამიწერეთ კომენტარებში, ყველაზე მეტად რა მოგეწონათ notebook Elemi-ში და ასევე დამიწერეთ რისი ხილვა გსურთ მომავალში, რაზე გავაკეთო ვიდეო. ყველა კომენტარს ვკითხულობ და თქვენს რჩევებს და რეკომენდაციებს ვითვალისწინებ. ახლა დაგემშვიდობებით, მადლობა ყურადღებისთვის, წავედი.